Могись там, это грабим, тайконы. Хода раз взял трест. Риса, вы умрете, уйдем, когда до румбли того скорвич. Я бы сказал, сайт туда раперия, макамит у нас так есть, но лидан, а вообще нефть. Чуинс. Магазия с могл сарвич, раз куда до воркот, мог лети до уйдет, вообще не было бы, да, нахот, райта, вам добивать. Миндаро, когда уйдет, когда это продукты, без магазина, гавок, это техники с магазис, да, это нацели, сада с техника, гайки, деба. Да, гавок, это ахали нацели, чуинтуис. Зюрпасеулобис нацели, садац, холан на зюрпасеулобас гавкадит рачагуэц леба. Вообще, ну, было бы сказать, что дуэт пилчи, модицо там его патарова, чем камесор, так зэнди дзэвар. Карги, пилчи сейчас сули варта нахтеба, арапири, аргок сайрду, там и томас. Моди первый рикши, да, ведь хоток здесь мы еще не было бы. Сайден сна мовидине, чуэн си камдёк, я... Камарджеба, сана видео как зэл леба, и камдэ рагатас гетхой. Эсари, чеми инстаграм, но бастас гордит хэдау. Там и за ним акрам инстаграм, зя уйде, а ты это с фолловерзе. Хода туга да хвалда дама фолловеб, там их мали биро гава, кэчо, это с там и вакцио мизэнс. Цан марти, я был сказал, дихар ма фолловеб, арапесар каргау. Мы где мы хвалим бизнес мирсевош. Как сделать видео скоро бы. Вот и да, хлопья бегать. Если ты на целях вот ксис, если говорить что-то паркинге бичает, я вообще не как. Паркинг еще гуля пойдя бы давала, год и серо, если зар говорить что-то брод, а мы здесь как это без танха майнц мы здесь магаши да сулертия. Джер за сад скоту паркинг сту, а ну сулертия до идти да идти, как правда скобас ксит ту паркингит. Карги, мы одна из ксис на целюка, я еще не были арис, вот и да, вот скоте ха, да, был там харис, я еще не ба, ну сада цунда. И дальше не шенобара. Магамикам дей, сана магас кавигет, а себе мы интересуемся, где акацо горик нема паркинг сам бауи. Ай, у нас дадгес, ай я кидан, хо гасы гибя, ну, мерам дай ния, ори, отки, хут, экши, арва, мерви дан, у нас икос, мам, то вас муничтан, то есть, ори, отки, экши, арва. Ай кидан, если кзя, кзис на цели гава кетот, да и гиву на идет, мы говорим, хидем, то рак, тас миндеру кзя икос. Хеби мова шарот, если эти... А я касаем тебя сам день, аруяни, все. Ну да, хлопья, если галок этот, да, шидам хары, а если шево в сот, а ям на целит. Да, хлопья, рамка лайко шенуба, присипши, а ну раз сиганы заикос, да, я харам день не нико, аргуйцес магаз, карги, машира, вы максимально лучше в сот моды, да, хлопья, ты серо, и кида нас дайтеос, у кида нас дайтеос, а с вами паркинг, и да, с чем дек, да, с чем дек. А моды кида ориент, а если ты икос. Все. Кроме того, мы решили, да, с этой ситуацией. Каргим, я хорошо гудзлия. Да, укорю мой кицет. Ну, сейчас это слово, коли варенчик мида, пикро вам мозга мой кадем по мовальши. Буду джер, ще в обсоте са койлофери, са иртот, кедле бит, а если. Да, упрут армут гена гуэкнема, да, хлобит расу акетепт, да. Вот са кедле бит, укорю все були кнева. Каин, кедле бит, ще в обсет, я хаку ина шеса слоли. Шеса слоли, мида раме центральную рикос, кони центр шиварт. Сулари от стаури блоки гамокене були, а сару центра сустат хрэгу кнеба, лут ас исе варега кубашу аши икос, моклит. А принципе, гауко там шим тховеши, уздор блоки, а ну тертмети идан нуна давыц, от мэ тертмети идан нас сорот гауко, трецесит. Ори отхи, экси, рва, ати, да, ек тормети кнеба, ай, якуна дауса тецесит. Дега, до талот принципе, ширам дырокур гамогива эгаба. Да, сорот гок, тертмети атай дакопили. Да рахтеба, ну, сейчас слоли гуак. Эхла, марто маги творишь, чем вы проглебит, миндаро цинам хары гамуче сламазат. Минимум цинам хары маинц кондес сламаз, я мшей нубас, ра. А мы думаем, что мы мой пикрот, керада да уканут цин шушеби, он ромели шушеби, а есть диди шушеби минда. Он новый бот хасадар, есть диди шушеби, а карари, арсакари, гони, ай, эсари, колазе диди шуша, ай, оба, ки эсари. Исе, если, а если чего суть и нам харе, и квагард гебам то вот сонно патарашу шау игрот, а если у кого чьяд гэ кола перим шен юрат, да хлопит, а если ти рагат сагуак джерджиро бите, хачу эн, ну если ци нам харе, да рогору не коси, а если у мита ройко сор сартули яни, да пикап тавицко баре меори сартули зашин има, магам кэдлебсе, ма интересно сэти шесула шегуцли я хачу эн, шегули эсэти кэдлеб гаушат, а не сэти стильши, магас перевсор шоу цвет, а не теперь еще гулия, магам, а не сет перевно и косан геймпасио, магам геймпаси аргуак. Вот и нахот а есет рогорик нема. Рога ушат су а есет и кедлеби. Опа, кони са интерес гамодис, кай моди, ам кедлебат када вокцют машины с кола кедели. А есе. Тот агас ганско вул перебиро кони, сторе, уке ам дени видео варита, кола ест перши гуак. Акац, амасац, гивен айри вичет.
კვერტებში ტექსტურების ამბავი. რაღაც იგივე. აგურის სტილი შეგვექნება რა. საინტერესო შენობა გამოა აგურის სტილში. აჰა, ჯერჯერობით უფრო საინტერესო ფერია რა. იგივე ფერია რა მთავარი ეგ არის ამ შემთხვევაში. აი იმასაც მაინტერესებს აგურის სტილი როგორი იქნება კარებზე. ობა. ძალიან უცნაური. კაი, მოდი მეტალის სტილი ვნახოთ როგორი იქნება კარებზე. გოდი ისე ეჯობებს. და შუშებიც რო მეტალის სტილში გაუშვა, ეგრე ეჯობებს აშკარად. აი ესეთი. ნუ ორი გაუშვა, კიკი. ბევრად მოუხდა ხა მეტალი ამ შემთხვევაში აგურზე უკეთესს დავიდა რა. ნე რა კუდა ერთმანეთს იგი გამოვიდა. მაიმუნურად. კარგი. ნუ დაახლოებით ესეთი ამბავი გვაქვს და რა ხდება? მინდა რომ შესასრულთან იყოს სალაროები, ამიტომაც მოდი მოვიფიქროთ ხა სალაროების განაწილების ამბავი. დაახლოებით ან ესე უნდა იყოს. ან ესე ხო, ანუ პერიქით ეს შეიძლება გამოვლენ და სალარო გაიარო და მთელი ამბავი. ნუ უფრო მგონი ესე ეჯობა, თუმცა ძალიან არ ჩავახუტოთ. შემოსასრულთან კიდე რა უნდა გქონდეს? უნდა გქონდეს დაცვა. ამიტომ მოდი ჯერ დაცვა ვიპოვოთ სად არის. სკანერები, ხო, როგორც ხედავთ, ოქროსის და ფულის ხე უკვე ბევრი მაქვს. გეცაუი, ვინც წინა ეპიზოდი ნახა, მიხვდება რა ფულის ხეზეა საუბარი. მაგ თუ შეგვიძლია დავაყენოთ, მაგ იყოს პრინციპში, ავი, თუ იმუშავებს უკეთესია პიდაბლი მან გაივლიან. კარგი, ახლა ნახოთ სალაროს ამბავი უკვე. იყოს ავი ისე, ესე არ იქნება ცუდი. მოდი დავაყენოთ 4 სალარო. 7 ირი იქნება პრინციპში. აი ესე სერვისს დაიფარება. მაგრამ სალაროდან პიდაპირ არ მინდა რაღაც პროდუქტებთან იყოს. მინდა რამე დამაკავშირებელი ქონდეს სალაროს და პროდუქტს. ამიტომაც რამე ეგეთ ვიპოვოთ, ვისაც დავაკავშირებთ. აი შეგვიძლია ესეთი ნახევარ ბლოკებად გავყოთ. ან აი კიდევ უფრო უკეთესი ნახევარ ბლოკების სტილი გვაქვს. აბა ამის აგურის სტილი ვნახოთ. და რაღაც აი ესეთი რო გავაკეთოთ. ნუ დაახლოებით რა. რაღაც ესეთი. გონი კარგი გამოვა. ვიდრე რამე სხვა. ან შეგვიძლია შუშებად გავაკეთოთ. შუშები ჩავსვათ იქ. ეს დავაბრუნოთ. შეგვიძლია შუშები ცვადოთ. ანუ ხა მე არ ვიცი ზუსტად გადაწყვეტილი არ მაქვს რა ქონა. ეს ის არის, ეს არ გვინდა. ეს რა არის? აი ესა შუშა. არა, ჩვენი პატარა შუშა იყოს. ნუ აი შუშებს გაყოფასე ნახოთ. კი, უკეთეს იქნება რა, უფრო ლამაზად ჩანს. კარგი, მაშინ ვიპოვოთ ხა დაახლობით აი ესე გავაკეთოთ აქ და აქაც ესეთი რაღაც რო იყოს. ახლა კიდე ეს ამოვშალოთ, რაც არ გვინდა. всё, შენივრად არ მგონი, სალაროზე წესით პრობლემა არ უნდა ქონდეს, ნახოთ. კი, აქედან მიუდგებიან, აქედან გავლენ დადგებიან. ერთად ვნახოთ სიარულის პრობლემა, პრინციპში სიარულის პრობლემა შევერ გავიგებთ. მოდი ჯობია შუშები ერთით წინ გადმოუწიო. აშკარად ეგეა ჯობებს, თორე ძალიან ის იქნება, ვიტროდ იქნებიან რა. და როგორ წყოს სივიწროვე. პრინციპში ერთი გასავალი ქონდეს მან. აი ესე. აქაც ესეთი ამბები. ჩო, ეხლა დავიწყოთ დალაგება. მინდა რომ წინ, ანუ ესეთი შესასვლელი რო გვაქვს, ამ შესასვლელში დაიწყოს რაღაცა ჰილბოსტანის ის ამბები და გვერდებში აქეთ იყოს რაღაც პროდუქტები რა და ბოლოდან იყოს უკვე მეორე სართულზე ასვლა, რადგან კიდე ძალკე ტექნიკა დაიმატება და უკვე ის ძირფასეულობის მაღაზია, რისთვისაც შევიკრიბეთ ფაქტიურად. კარგი, მოდი ნახოთ ეხლა აი ეს ჰილბოსტანის ამბავი. პინტოპი და და მოდი აქედან დავაწყებინოთ. იყოს სამი ესე. შემდეგ ჰილბოსტნეული კიდე აი ეს რაღაცებში მიდის. აი ესეთი. შემდეგ აქა რომ უნდა გავყოთ ახლა რამენაირად. ესე რომ საინტერესო იყოს ეს ყველაფერი რა. ბიჭო შეგვიძლია აქ კიბები გავუშვათ. მოდი ნახოთ აი ეს როგორ წავა. ო, კაია. ნახე რა კარგად მინდის. ძალიან კარგი, მგონი კარგად წავა ესე. ერთი ესე. ჩამოსასვლელი და ესეც ასასვლელი. შვენირია. თან აქეთაც არ გადავარდება. უბრალოდ გონი ჯობია რომ ერთი წინ იყოს რა. აი ესენი მოვაშოროთ. და ესენი გადავწიოთ ერთი წინ, რომ ისინი ჩამოვწიოთ. ძალიან ვარ მეწებოს ერთმანეთს. ერთი წინ ჯობია რომ შემოვა ის წინ რომ დაიძრება. პიდაპი თავით არ მიეჯახოს კედელს. ანუ რო ავა ვიღაცა პიდაპი თავით ვარ დაიჯახოს და ადგილი იყოს გასასვლელი. აი ესე და ეს
იგივე გავაკეთე? მგონი იგივე გავაკეთე. თუ არ გავაკეთები, ორით არის დაშორებული. აქედან რო იყოს, აუ აქედან ძალიან უბედურება. ან აი აქედან უნდა იყოს მაშინ, ერთი წინ უნდა იყოს. აი აქ. შტია. ხა მასაც მოუწევთ. ეგ არის იდეალურად ა პრინციპში. Всё, დაახლოებით პირველ საფრთხეზე გავარკვიეთ რა უნდა ქნათ, მაგრამ ამის ქვეშაც ცუდად გამოჩდება, ამიტომაც რაღაც გვინდა მანდაც. განათებები ჯერა რა, რა გავაკეთოთ ამის დაბლა. რომ რამე ბნას ყოვროთ. რა გავაკეთოთ? უბრალოდ კედლები შემოღოვოთი. დიო, მორჩაი გამბავი გადაგვიწყიდოს კედლები ყველაფერს ახლა ჩვენ. აი ესე. უმარტივესად, უბრალოდ აი ეს ან ცუდა ჩანს ეს კედელი. ესე ცუდა ჩანს. აქ მეჩემნე რამე პატარა კედელი დავამატოთ. აი ესეთი. შენ გონი უკეთესია ისე რომ იყოს. ნუ აქ ზემოდანაც შეგვიძლია რამე ესეთი გადავატაროთ ამას. არა, ვერ გადავატარებთ ამას. ნუ აქ უკვე საჭირო არ იქნება ეგეთი რამე. მე ზევიდე სართული იქნება და რამე. ნუ ამაზე კიდე შეიძლება დაფიქრება, დიდად არ მომწონს ახლა რომ უყურებ. მე შეგვიძლია მივხედოთ. კარგი, ახლა შემდეგი ამბავი. შემდეგი პროდუქტები. აი ეს გაუშვათ. პრინციპში ბოლომდე გაუშვათ, მოდი. უფრო საინტერესო იქნება ესეთი რამე. ესე. გივენაირად. მოდი, აქეთა მხარე, რადგანაც გადავწყვიტე ბოლომდე ისე მივიყვანოთ, არა, მოდი ახლა ბოლოს გავუშვათ აქ მაციურები. აი ესე. აი ესეთი მაციურები, აქ აი ესეთი მაციურები გამოუშვათ. შენი მარჯვენა მხარე ესე ბლომად დავიპყარეთ, ასე ვქვია. მარცხენაც იგივე მინდა პრინციპში რომ იყოს რა. და მე აი მითავარჩე პროდუქტები თავარჩე უფრო რასა წავიდეს. ერთით იყო ხო დაშორებული. აი. და ბოლოში სამსტოვებთ? კი. იმდა რომ იდეალურად ირეკლავდეს მეორე მხარეს. ფულის ამბავს ჯერჯერობით არ გვიჭირს და იმედია არ გაგვიჭირდება ბოლომდე. იმედია, რომ ეს მილიონი გვეყოფა. Ну, принципში მანქანების ადგომი არ გამიკეთები ეჯერ და ფაქტობრივად არაფერი გვაქვს დაწყებული. ეს ახურულია, კაიო მაღაზია. შეგვიძლია მანქანის ადგომის დავაყენოთ, რომ მე ფულის ამბებში არამერია, ეს იმედია ყველაზე ძვირიანი ეგ არის. აი, ესეთი რაღაც უნდა გავაკეთოთ. აი, ეკიდან. ვარა მანქანა არ მინდოდა პიდაბერა ყოფილიყო. კაიო, შოუს, არა ვარა. არ მინდო პიდაბე ეჯახებოდეს, კაი, მაშინ შუაში არ დავაყენებ მანქანის ადგომს. აი, გავაკეთოთ. იმინაირად აკეთ. და შუაში ამოვიღოთ ეს ადგომები. და შესასვლელი გავაკეთოთ რამე. რაღაც ესეთ. აი, ესეთი საინტერესო რამე გამოგვივა რა. კარგი. აქ სპეციფიკში სადარი? რა, სადგომები ჯერჯერობით გვეყოფა რა, მეტი არ დაგჭირდება, თავიდან პრინციპში უნდა გვეყოს. კარგი, ეხლა შეგვიძლია ეს ყველაფერი ბარე მივხედოთ, არა, იქ მაცივარი გამომჩა უკან კიდე. აქედან მეტი არაფერი მჭირდება, ხო აშკარად? ესეც არ გვინდა. ეგეც ტექნიკის ადგილას წავა ეგეც. აქ რამდენი მაცივარი გვაქვს? 4 მაცივარი, იგივენაირად აქ ორით გამოტავებით. ეგოც გითხარით, მინდა რომ იგივე იყოს და იგივე გავაკეთოთ. Всё, დავიწყეთ უკვე მეორე სართულის ამბავი. ჯერ უნდა კიდე და პიტები გადახუროთ. გადაგახურნიებს, კი, გადაგახურნი ამით. Всё, აქედანს მოუყვებით. მეორე სართულის იგივენაირად შეგვიძლია გავაკეთოთ წინა მხარე შუშით, მაგრამ მინდა რომ რაღაცა ვერანდის ამბავი გამოდეს, რა გამოსასვლელი იყოს და კაფესავით თუ იყოს, ვითომ კაფე რო არის და სკამები რო გავაკეთოთ გარეთ. ამიტომაც მოდი წინა მხარე დავხაროთ შუშით, აი ესე. აი ესეთი რაღაც გავაკეთოთ. რამდენი იყო? 4 საკონსი პრინციპში. და დანჩენი ისე გავაკეთოთ. რა თქონდა, ამათ შორის უნდა ჩავსვათ დიდი კარები აი ესეთი. და ამათ შორისაც უნდა ჩავსვათ პატარა ფანჯრა. ამასაც იგივე მეტალის სკინი მივცეთ და ეგ არის დაახლოებით ესეთი ვარიანტია. შემდეგ მე აქეთ მხარეები მოვავსოთ. გავაკეთე. სერიოზული რამე გავაკეთე ძალიან. შავშალთ ხარ რაც უაზრობარი და რა საჭირო. ესე.
ჩო, მოდი ახლა ამას ევიდან პარემ გადავაფაროთ ჭერი. რო შუქების დავაყენოთ, იმიტომ შუქები უმნიშვნელოვანესი რამეა. დაახლოებით აი ესეთ რაღაც გამოგდის ახო? რა მგონი არა ცუდი, მგონი ძალიან ცუდიც არ არის რა. კარგი, მოდი შუქები შევარდეთ. შუქები დავიწყოთ პარემ აი აქიდან ბოლომდე. ისე. იგივნაირად დაბლთა სართულზეც. ესე. კარგი, ეხლა რა ხდება აქეთა სართულზე? აქეთა სართულზე უნდა მოხდეს ძალიან ბევრი რამე. რითი დავიწყო არ ვიცი. ესეთი მაიმუნობა. მოდი პიცში გარედან დავიწყოთ. დეკორაციებით დავიწყოთ. ფულისხედი დავდგას გარეთ. აი ესე. მოდი პიცში აი ესე სუფულისხებით გავოსეთ სამიკი. და იყოს 4 აქეთ ჩვენ. მერე გამომიჩდება და კიდე ჩავსოვარ. და დავამატოთ სკამები. ეს რაღაც ინტერესებს, კამები მინდა, ხო იყოს კი. ორინეი როგორია, მეორე იყოს. ესე. ის გამოტოვებით გავუშვათ. აქ რაღაცა უთანხმოება ხდება. კაი, იყოს ესეთი რამე. შუაში რა შეგვიძლია გავუშვათ? შუაში ამ დეკორაციო. ოპ. აი ესენი შეგვიძლია გავუშვათ. Всё, შვენიერია, პრინციპში. მაგრამ ისე დანარჩენი გარეთა მხარე მეტი აღარ გვინდა რა. ეხა შიგნით ფიქრობთ შიგნით რა გავაკეთოთ? ერთი ვიცი რომ დავაკეთო ყველა ვარიანტი ტექნიკის მხარე და მეორე გვექნება ძვირფასეულობის. ანუ რა მოდიხარ? აი ეგეთ ერთ ხარეს იყოს ტექნიკა, მეორე ხარეს ძვირფასეულობა რა. ავიღოთ ტექნიკა, მოდი ბარემ ეს მაგი დავიღოთ, იმიტომ ამაზე მგონი ყველაფერი მიდის, ხო? გადავხედოთ. ამაზე მიდის. ესენი და ამაზე მიდის. სულ ერთია? სულ ერთი ბერძანდებთ. აქ რა ხდება? ნუ ინჟინერ გვაინტერესებს. კაი, მოდი მაინც მეორეს გავუშვი. რაღაცნაირ მაემნური. აქეთ არ გვინდა პრინციპში, აუ არ მინდა რომ ძალიან მიკვეხილები იყოს ტექნიკის ხარე. ამიტომაც აი ესე გავაკეთე. სანტროს ლამაზი თამე, ტექნიკა კონკრეტულად ის არის რა. პრინციპში შემიძლია მაქსიმალურად მიუაჭყლინტო ეს მაგიდები. და ის სარიცხს მანქანა და ეგეთი ტექნიკაც გავუშვათ. თუ არა, მაგისთვის ცალკე ვიფიქროთ მერე. ცალკე სართული შეგვიძლია მერე გავაკეთოთ მაგისთვის. მე კომენტარი თუ გინდათ, რომ ეგეთი რამეს გავაკეთოთ მომავალში. კაი, ის მაგიდები ჩამოვალაგეთ. აქამდე всё, მეტი აღარ გვინდა და ძვირფასეულობის მხარე. გენერატ მინდა იყოს და შეურება და ეგრეც არის. გივე მაემუნებას ვაკეთებთ. ორითა და შეურება. აი ესე, ესე. ესე, ესე. რა მიცი, აქ რა მერია. შემიძლია გადამედი გამაგა, აი დავიშოს. ოპ, ოპ. შიო. ტექნიკა და ძვირფასეულობის ხარი მძადარი. ეხლა რა ხდება? მომუშავე პერსონალის ადგილი. ნუ კონკრეტულად ბანკირების და მენეჯერის ადგილი რა, სად იმუშავებენ ეგენი. მინდა რომ აქ გავაკეთოთ, აი ორი მხარე იყოს, ერთი მენეჯერების, ორი მენეჯერის დაუშვებ. ან ჯერე ერთი მენეჯერი იყოს და იქ ბანკეს მიუსვა იმ მაგ მენეჯერს რა. ამიტომაც მოდი დავიწყოთ ეგ მაგის კეთება. ესეთი არ მინდა, მინდა მაქსიმალურად დიდი დავიწყოთ, ბარე. Ну, ინა ვერსია პრინციპში თითქმის მაქსიმალურად დიდი. ოპა, შენერი გასულელი გამოდის, ბარე, ეს ორიანი მეტი არ დაჭირდება. აი აქ ისი გავაკეთოთ. ო, всё, იდეალურია. იდეალური. უბრალოდ აქ კარებები დაგჭირდება ახლა, რომ გამოვიდნენ ხოლმე. და ეგა დასაყენებელი. აი, შადარი კარები, პატარა კარები. პატარა კარები. ეს არა ხო კარებიში კარა. ეს არის მომუშავე პერსონალის კარები. შეგვიძლია ეს გავუშვათ პიჩებში, მომუშავე პერსონალის კარები. მაგრამ გონი მენეჯერებისთვის არ გვაწყობს ეს კარები, ამიტომაც შეგვიძლია ეს გავუშვათ. ან ისეთი ვარიანტი. მოდი ესეთი იყოს მაქსიმალურად პატარა. მაგრამ ისე მენეჯერების გამო არ მოაწყობს. მაგრამ ამ ხელ რაღაცა არ მინდა. კაი იყოს, იყოს ესე როგორც არის, მოკლედ, გონი ყველაზე კარგი ვარიანტია. მგონი. ხოპ, იქით. აქით. უბრალოდ ამ კარებებს თუ შემიძლია მეტალის ეფექტი მივიცე, ბარემ ჯობია, რომ ეგრე იყოს რა. ბარემ, ბარემ. ოპ, არის ეგ ეფექტი უბრალოდ. ნახოთ როგორი იქნება. ო, კი. იდეალური. იდეალური შვენიერია. აუ, გონი ძალიან მაგარი რაღაც გამოდის. მე კომენტარით ყველა ვარიანტში თუ მოგწონთ ესეთი კონტენტის მაემუნობები. ეხლა ვიწყებთ მომუშავე პერსონალისტვის ადგილი.
კეიძოთ ესენი არიან ბანკირები. ეს შეგვიძლია დავაყინოთ. ანუ ისინი ვინც ცესხებს გასცემენ, ცესხები როგორ მუშაობს, წინაზე კი აუხსენი დაახლოებით, უგინოთ კიდე აუხსნი. ანუ რა ხდება? მოდის მომხმარებელი, თუ რამის ყიდვა არ შეუძლია, ესენი აძლევენ ცესხს. თანხა ან რაღაც $500 ეს რაღაცა, ესენი აძლევენ მაგ $500 და შემდეგ ის ამ $500-ად ისევ ჩვენთან ყიდულობს რაღაცას. ანუ ფული ერთ ადგილას ტრიალებს უბრალოდ რა, ვაძლევთ $500 და უკვე გვიმრდება $500. მაგერტიგოთ რო ახსნათ. ეგ ეს ბანკირები გამოსადეგი არის მაშინ, როცა რამე ძვირიან პროდუქცია როცა გავთ. რა მოდი აქეთ ის დავტოვოთ, მე შეიძლება მენეჯერი კიდე მივამატო. ასეთი რაღაც გამოდის და უკან გავაკეთოთ სათავსოს ამბავი. აა გამომჩა დეკორაცია, ჩაბნელებული აქეთ, მომატო გამწონებული. დეკორაციას მიხედოთ ხე ჯერ. დეკორაცია შეგვიძლია ძალიან მარტივად გავაკეთოთ, უბრალოდ აი ესე. და სადაც შეიძლება ყველგან დასვავს, მაგრამ იქ იქნება ძალიან მახინჯი, ამიტომაც მოდი ესე გავაკეთოთ. ესე. ხოპ. იქიდან რა დაჭილება? შეგვიძლია აი ესე გავუშვათ აქა. ან თავი რის გამწონებულები იყოს რა, ეს გამწონებული ეფექტს ხედავთ. ეგ გამწონებული ეფექტი მისთვის არის, რომ უფრო მეტი კლიენტი მოვიდეს, ოღონდ კარგი დეკორაცია არის ესე. მწონე ეფექტი გვაქვს, უფრო მეტი და მეტი კლიენტი მოდის. იქაც ეგ არის. ისე, ანუ ცენტრში არის ოდნავ არ გვაინტერესებს პრინციპი. შეგვიძლია ცენტრში რამე სხვა გავუშვათ, რამე ესეთები აქა. და კიდევ რა შეგვიძლია ცენტრში, რომ ძალიან უაზრობა არ იყოს. ნუ რა, აგრაფი. მეტი აგრაფი ვიყოფა. კაი, ახლა დაბლთა დეკორაციას მიხედოთ, იგივენაირად. ოპა, ბევრი მომივიდა. ისე. აა, პრინციპი შეგვიძლია ეს კლიენტი ისე გავუშვათ. მერე აქიდან როგორ ქონდა, აქიდან ისე გავუშვათ. კიდე სად გაწდით? კიდე, ნუ ისე, ცოტა იტევა აქა. აკრა პრობლემა. აა, 200 შემილია მარტო გამოვიყენო? მეტი აღარ ვიყენებ მეც მაგას, კაი. ჩავსოთ ის მაშინ. ო, რა ცუდია. კაი, მოდი მაშინ აიქ დავსვათ ესენი. ამის მოშორე. და იქ წავიღებ და აქ ამას დას. შეო გადორჩით. ეს დეკორაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი რა. ყველაზე მარტივი გასაკეთებელია ფაქტიურად და ძალიან ბევრს გვიწყვეტავს. ასევე წევს რეიტინგს მაღაზიის. და მაღაზიის რეიტინგი კიდე უნიშნელოვანესი მაიმუნებაა. ნუ ახლა ეს ისე ნორმალურად ა. დენს და რა ვიცი, ცოტა აქტივაციაც. ნუ შეიძლება ჯუ პიკ იყოს. შეო, და ხლობით გამწვანებული ეგ ხარ, ახაც გავომწვანოთ ამითი. აუ, შეო, ამის ლიმიტსაც მივაღწიეთ, არ მიგიღწევია. გაბრატო მაგას თითქოს ეგრე დამიწერა. შო, აქეთ არ გვაქვს, აქეთ ბევრი არის უაზროდ. ჰა, ისე. შო. ხსამი იყოფა, ხეს მომშოვე. შეიძლება ჯერჯობით ესე იყოს რა, მერე მიხედოთ კიდე დეკორაციის ამოს. შემოსასვლელშიც არ გვაქვს დეკორაციის საკითხი. გადაწყვეტილი აქაც, აქ არ დაჭდება. იქ შეიძლება. ნდოს გამოვიყენოთ. შო, ეს ის დეკორაცია გასაგებია როგორ იქნება. აი ესე. ესე იგი, საწყობიზე შეიძლება კიდე რამის გაკეთება, მაგრამ საწყობში ჯობით არ ვაპირებ. მენეჯერებს ისე დავასაქმებ, რომ ავტომატური მოტანით იყოს. Ну, ვიციო, ბევრ ფულს დავკარგავ, ანუ 25%-ს დავკარგავთ შემოსავლის, მაგრამ ამ შემთხვევაში იყოს არაუშავს. კაი, მე აი მე გავათავისუფლე შემთხვევით. კაი, ახლა ნავიყვან, სუსტი იქნება თავიდან, მაგრამ არაუშავს. ავიყვანოთ მენეჯერი.
ავიყანოთ მოლარე 2 ცალი ყავს, კიდე 2 მოლარე ნავიყანოთ. დაცვები გავაღვიძოთ. 3 დაცვა რა მგონია გვეყოს. ამიტომ მე კიდე ავყანოთ დაცვა, საკმაოდ ძალიან დიდი ის გვაქვს. და საცავი ამბავი. იყოს ავი რამდენი 7 დაცვა იყოს. აქ გვაქვს მომუშავე ვინც და უნდა მიიტანოს ხოლმე პროდუქცია თავის ადგილას. ესე ის დავასაფქვოთ 4 ცალი თავიდან. ნახოთ ახლა რა გამოგვივა. დავიწყოთ პირველი სართულის პრინციპში. Да, хилбос не шевцеба, вашли мес хали помидори, а то и сирали, а вот сирали. Мать, як банани гаушот, если. Викитарий нули амбеби. Али, хочу го интересовать, ай, эс, акун, если, если, если. Аку кварцхеби, ори гаукетут кварцхс. Все кварцхе метад глисари, дебо, тори, сонган даудовти. Карги, мере, эс на цели, сатама шоби. Мать, як гаушот, сатама шоби. Айси. О, ай, тасасмели საერთოდ არ გვაქვს, ეხა ჩვენ გამოდის. Тасасмелис გასაყიდი ადგილი საერთოდ არ გვაქვს. Ანგემ არა უშავს. საერთოდ არ. Модис ხარე სათამაშო იყოს. Ара моди აქედან დავაწყოთ ეხა ისეთი რაღაცები. Кай, შოუს თამ ყოლაფერს. Окей, პირველი ნაწილი უკვე მიჩითებულია, რა გვჭირდება და თელიანბები. ჯერჯერობით, ну, მენეჯერი რატო არ მუშავს, არ ვიცი. ხო, ავიყვანე აშკარად მენეჯერი. Менеджер оқонили ванга садаре. Армушаус менеджер ятомхс. Менеджер садахар, эсени, мыса финансистები оқонили мқаус. Вис давинахи. А, финансистები акария. Киде ვერთი финансисти гуинда. Менеджерис садаре ვერ გავიგე, ამიტომ გავთავისებ და ახლა ნავიყვან იქნები. Ихла მენციპოს. Аха, იაქარი. Მოდი ნახოთ როგორ მიდის менеджერი თავის ადგილამდე. Эсе. ეს ფინანსისტი აი მენეჯერი. ფინანსისტი მიდის უკვე. აა, ორი ასასრული მაქვს. ჩამოსასრული გვინდა. დიო, მაგას გავასწორე. გროვადია ვეღარ ჩამოდიან ეგრე. სიო, დადი, ვეღარ ჩამოხვალე. გონ ტექნიკა იყიდეთ ეს სიო. სად მიდის? აა, მოიცა. სად წავიდა მენეჯერი? მიღდავებით, მენეჯერი გაქრა ისე. აი, მოდი მეორე მენეჯერი წავიყვანო. არ ვიცი, ერთმა მენეჯერმა ის თუ იპოვა თავისი ადგილი. მაშინ შეო. ა, ვერჯდება მგონი მენეჯერი, ხო? არა, ჯდება აქვს ადგილი, შეიძლება შეიძლება მივიდეს და ჯდეს. რა პრობლემა? ორი ფინანსისტი რო ყავს არ მისულა არც ერთი. ფინანსისტი 6 ადგილია, კიდე 2 ადგილი გვაქვს. ნახოთ, რა ხდება რამდენი ფინანსისტია. 5. განაირთ. 6 ადგილი როგორ დაკავებული თუ 5 ფინანსისტია. ჩიმკა მენეჯერ ფინანსისტის ადგილას ის თუ მეამერია მენეჯერი და ფინანსისტი არა სამი აქვს თუ რა ხდება თამაში მენეჯერი ფინანსისტის ადგილას რატოს ის ვერ ხვდები მეამერია რა მე ეს არის ფინანსისტის ეს არის მენეჯერის აწერია მენეჯერ ეს და ეს ერთი და იგივეა აშკარად მაგ მენეჯერის ადგილი ناقედი მაგრამ მან ფინანსისტი ჯდება იქ კაი. მოდი ფინანსისტი დარჩა 2 3 ადგილია და აქეთ. Всё, 3 ფინანსისტი მინდა კიდე. Всё. უნდა გაიცოდეთ ახლა ფინანსისტები თაქაურობა. ნახოთ. მოდი დაცო სავიყანოთ მეტი. იმიტომ რომ რაღაცნაირად არასამართლიანია ბევრი ფინანსისტი და ცოტა დაცო. ეხლა რა ხდება ნახოთ. დაიკავო ეს ადგილები. აჰა, ხსის. აქ 2 გვინდა ახლა მოვიდეს. სამი ხო, სამი გვინდა კიდეც. კაი, დავიწყოთ ძვირფასეულობის შეფსება. ბეჭედი, ყელსა. ა ბეჭედი. და ის. და იგივენაირად გავაკეთოთ ახაც. ხოპ, ხოპ. ხოპ. ხოპ, ხოპ. ცხრასეთესი გვაქვს ჯერჯერობით იმედია გავხაჩავთ. არ გაგიკვირდეთ რომ იმედია გავხაჩეს ამბობთ. კაი, მოდი ეს წვრილი ტექნიკა ესე გავუშვათ. მე მომს ხილო ტექნიკა. მე აი ესეთი კლავიატურა მაუსი ამბები. აა საოფისე გავუშვათ აქ. რავი, გავავსოთ სპეციფიკ 3 საოფისის ტექნიკა, იმიტომ რომ ძალიან კარგად იყიდება. მოკეთ აი ესეთი ამბები გვაქვს. ახლა კიდევ ნახოთ როგორ იქნება, როცა ეს ყველაფერი გაივსება, მაგრამ მენეჯერი არ მყავს ჯერჯობით კიდევ. ფინანსისტები არიან, მენეჯერი არ მოდის, ხო?
ავიყვანოთ კიდევ ახლი და მენეჯერი, აჰა. ავიყვანე მენეჯერი და ნახოთ, იქნება ამა მაინც შეძლოს მოსვლა. მენეჯი, შენ სკედავთ. უი, ეს გასკეთებელია. კაი, აკროშებით. ერთი წავშალეთ. და მეორე დავამატეთ. Всё, შემოსასვლელიც არის. ახლა ნახოთ რა იქნება. მენეჯერი მივათვარა თავის ადგილს, იქით არის. ოპა, იქით ოთახი შევიდა. დაჯდება. წარმოუდგენელია, მგონი დაჯდება ახლა მენეჯერი. ეგარის მენეჯერმა დაჯდა და პირდაპირ $1,500 გაისროლა. სერიოზულია, ბეთ. Всё, ავტომატური მოტანა ხომ იყენია მენეჯერზე, კი? ერთჯერობით პროდუქცია არ გვაქვს? ოპა, წავიდა ფულის გასვლა, წავიდა და იწყო ფულმა გასვლა. კაი, მოდი მე ორ მენეჯერს ავიყვანოთ, იმიტომ ძალიან ელა ყიდის ეგ. ძალიან ელა ხარჯავს ჩემ ფულს. ამიტომაც მე კიდე გვჭირდება. ის დაიხმარება ჩემი ფულის ხარჯვაში. აი ესე. საერთოდ მენეჯერებს ეგ ემატებათ, level-სო გადადიან, ემატებათ, რომ ეხლა უფრო მალე ხარჯავს ფულს, რაღაც ეგეთი. Всё, მეორე ავიყვანოთ. აბა ნახოთ, მეორე მენეჯერის თუ შეძლებს თავის ადგილზე მისვლას. დაცები ნახე რა ბოლომდე დადიან. ოპა, აქეთ შენი რა და ყველაფერი. აუ, რა სერიოზული მაღაზია, ბეთ. ვიცია. ოპა, მიდის. დახლები ჯერ არ ასავსე. დახლებს ხომ მუშაობენ ისინი? ხოვსებენ დახლებს. გარეთ ხوار დაბოდიალობენ. და გარეთ არავინ დაბოდიალობს. ოპა, მეორე მენეჯერი საჭდება. დაპიდაბი გაისვრის ფულს. აბა. დახარჯი. ჰე. გელოდები ვდის და ხარჯებ შეფულს. მალე. მე სამინს გინდათ რომ მალე ხარჯოთ? ეს ერთი დაცვა ყავთ ამათ? რა მიხარჯავენ ჩემ ფულს? მე გადავებიან? აა, ვიცი რატო ვერ ხარჯავენ? სავსე გვაქვს. გასიგებია. გასიგებია. მაშინ უნდა აბაშენოთ ადგილი, სადაც შევინახოთ ხოლმე ჩვენს პროდუქციას. და ეს ადგილი აბაშენოთ, უცებ აი ესე გავაკეთებთ, არა და აი ესე გავაკეთეთ. ოპ. ოპ. ესე და ხოპ, ესე ამ შესასვლელს გავუკეთებ, რომელსაც არ გამოვიყენებ ჯერჯერობით, მაგრამ მომავალში 100% გამოვიყენებ. ვიყიდით გვეყოლება delivery და მენეჯერებს ზედმეტ ფულს აღარ გადავხდი, კი და ზედმეტ ფულს არ დაკარგავ იმაში, რომ ავტომატურად მოიტანონ ჩვენი პროდუქცია. გვეყოლება კარგი მანქანა, კარგი მენეჯერი, მაგ ყველაფერს ნახავთ ვიდეოს, იქამდე ესეთი. ესე მოვაწყოთ, ჯერი გავუკეთოთ, რა თქმა უნდა, პრიმარულად ჩავიდეს. ესე დაბალ საფრთხეს ჩავიხედეთ ისევ და აქ უნდა დავაყენოთ ადგილები. აი ხა ნახეთ, შეგვიძლია 1000 იმითის მოტანა და ეხა შევძლებთ 1500. ხო. პრომეტეს 1500-ს ბევრად მეტი. ნახეთ, ეხა რამდენი შეგვიძლია? 4500 იმითი და მენეჯერმა დაიწყეს მუშაობა, ხო, როგორც ხვდები. აბა ნახოთ. მიდის ფულები? აბა. ოპა, 1500 გაისროლა. ესამდეს გაისვრის. 1000, აი, სუსტი არის, ცოტას ხარჯავს ეს. Всё, მაღაზიაც გავხსნათ ჯერ, აი, მაგას ვფიქრობ, ცოტა გვაქვს ჯერ. კაი, მოდი გავხსნათ მაინც, რაც არის, მაინც გაიყიდება. რაღაცა იქნება რა. და მაღაზიაც გაიხსნათ. დეკორაცია ისეთი და ბალეტოა. რა ხდება? იმედია გასწორდება ეს მალე. გონი არა, ჯერ გამოჩერე. ერთი მანქანა მოვიდა უკვე პირველი კლიენტები. ура ნახოთ როგორ მუშაობენ ახლა. აა, ისინი არ ყოფს აყვანილი, ვინც დახლები უნდა შეავსოს. აა, სად არიან? delivery finance. სად არის? აი ესა. ესენი გვინდა, ვინც დახლებს შეავსებენ. 4-6 წელი დაგჭირდება, რომ ბევრი დახლი გვაქვს და ყველას მიხედონ რა. ეხლა ვიქნებ, ოპა, დაცები მოდია. გარი. ოპა, ის ახალი ხალხი დაცვა, ეს ქურდი ხო არა? რაღაც გამოიყურებოდა. ნახე რა მაგარი რაღაც გამოვიდა, ე. აუ, ეს რა კარგად მოხვდა დეკორაცია? ზოგში ზედმეტად აი ესენი ცოტა რო გავასწორო, ცოტა იქით ფულამაზეთ იქნება რა. ისე დახლები შევსება უნდა და ეგ არის. ფულიც იყრება, ფულიც იქნება. წავედით მაღლა. აუ, ის შუშების მაგათ მოხვდა. ხახო, და კომენტარით აუცილებლად მოგვეწონოთ თუ არა რაც გავაკეთეთ. თუ მოგიწონებ თუ რაღაცა მაგარ იქნება. ფინანსისტებთან რა ხდება, შევიხედოთ. აჰა, გამოუშვეს ეს, გაუხარდა. სესხი მიცეს. ამას არ ყავთ კლიენტი, აი მას ყავს. სესხი მინდაო. Всё, წადიო, მოგცესო. ეგ არის. ყველა სხვაზეც საერთოდ ისე დავაყენე, რომ ყველას მიცეს რა. ანუ სულ რო $1 უნდოდეს, იმ $1-ს მიცემს.
ისე რა, ანუ შეგიძლიათ ამატო აქ ლიმიტი, ნახეთ, სად არის ფინანსისტები. აი შეგვიძლია ლიმიტი დავაყენოთ, რომ აი 1400-ზე ნაკლებს თუ მოიტკოინ არ მიცე. მაგრამ არ მიყენია ლიმიტი, იმიტომ რომ ძალიან იაფიანი ნივთებიც გქონდა მაღაზიაში, მაგალითად ისა. ეგ ლიმიტი როდის არის კარგი? აი მაგალითად თუ გინდათ რომ მარტო ტექნიკა გაყიდოთ და ტექნიკაზე გაყიდები კარგი იყოს, ამოწევთ მაგ ლიმიტებს მაღალ და დაბალ ფასიან პროდუქტებს ვეღარ იყიდიან და იყიდიან ხოლმე ტექნიკებსა უფრო. ეგეთი ამბავია. შესავსებია ესენი არიან ვინც ავსებენ პროდუქციებს, ნახე. გავავსებინ ახლა. აი არ გამოჩნდა. აი დაალაგე ნოუთბუქები, ეს ტელეფონებია, ხო? ტელეფონი პლაშეტებს დაალაგებინ ახლა. ნატურალოგებთ. ალბათ უნდა გავიხედო იქით. პროტო შეხედის. არა, პროდუქცი, პროდუქცია თუ რა ხდება? დაალაგეთ. დაალაგეთ. ასაკეთ. აშკარად დაალაგებინ ჩემთან არჩევს, ხო? არ დაულაგებიათ, ხო? ჩანს ყველაფერი გამოჩნდება რო იყოს. 900,000 გოგ ჯერჯერობით ხახორ დაახლოებით 700,000 გადავიხადეთ. ოპა. კლიენტებიც არიან, ხო? ოპა, გავიდით აბაგარით. აქ არავინ გამოახო მეხანა. ავტომატიკ გასიგები. აქ არავინ გამოა, არავის ინტერესს ეს დასაჯდომები. ნახე რა სიგიჩე. მიკეულ წარმოვიდი, მე რო ვაშენი ეს ყველაფერი. ძალიან მაგარია, გვერდებში კიდე შუშები ხო არ გაუშვეთ აი ამ ადგილებში. გონი ლამაზად გამოჩდება. ბაბა. სადალიქ შუშია. ოპ ოპ. ო ბრაჩ. სუიკიტაცო გაუშვეთ, მე ცოტათ გამოჩდება მგონი. აი ეგ პატარა შუში შეგვიძლია. ოპ, არა ერთი დიდი. ოპ. ვარა, გონი გამახინჩდა ხო? აი ამანდოში დამახინჩა თითქოს. აი მოდი და ეს დავაბრუნოთ. ესე იყოს. არა, ისე ვისი ჯობია როგორც. ეაიე, მოდი ზედმეტად მომეწონა ის ალბათ. ხოპ, ისე ვისი იყოს. აი შენიბე. შეიძლება ერთიანი შეხედვით უფრო ლამაზად ჩანდეს მე ისუშებიც. ანკი რა უკმაგარი, ახაც შეგვიძლია მე რამე გავუშვა ცალკე. რამდენი რაღაც გაყიდა შეგვიძლია კიდე ნახეთ. ну დღეს ძირფასეულობის ამბავს მიხედეთ ა პრინციპში ძირფასეულობა მივამატეთ მარტო ძირფასეულობას არ მივამატეთ ძალიან ბევრი ამის მიხედეთ შეგვიძლია ესე ითქვას ზედმეტად ბევრს და მოკლედ ძირფასეულობას გავაკეთეთ რა არის გაიყიდება მანქანების ადგილი შეგვიძლია ხა მივამატოთ ბლომად ნახოთ სად შეგვიძლია აქ შეგვიძლია კი აქაც შეგვიძლია კი უნდა იყოს так აქ ეს ბოლომდე ჩავიყვანოთ. ო, დეკორაცია ნახე გარეთ გამომექს. აი რატო აღარ მქონა ბევრი. დეკორაციები მაიმუნდა გაიქცნი. ოპ. შვენირია. და ეხა ტელეფული ამაში წავა, მაგრამ სამაგერთ უფრო მეტი კლიენტი გვყოლებ ხოლმე რა. ნახე. ეგი ტერიტორია კიდე 2-2 ესენი საკი შემიძლია ვიყიდო. მომოალში მინდა რომ გავაკეთოთ მანქანის ადგილი, ანუ ჩემი მანქანა რო ვიყიდო, წესიერი ამე დიდი, ხა ისე ძველი ნუბობა მანქანა მაქვს. და ანუ ჩემი მანქანა რა, მაგ მანქანას მიცემ მე რა იმას, ვისაც პროდუქცია უნდა მოგვიტანოს ხოლმე რა. ამე დიდი მანქანა გვინდა რომ ბევრი პროდუქცია ერთად წამოგიღოს ხოლმე. და მე მიმშავს უფრო მეტი ფული დაგჭირდება ხოლმე მოგებათ რა. გაივსო, ჯერ ავსები. ჯერ ვიდა აი აქეთ ცოტასტე გაივსება. რატო უროვსება? ვერ ყიდულობენ არა ის ადგილი აქვს. აბა რა ხდება? მენეჯერები ფულს არ ხარჯავენ? აბა რა ხარჯიმენ? ისე 1000-ებს ხარჯავენ? კი 1000-ებს იხდიან ისე. ცოტა მეტი უნდა იხდოთ, ბრატა. ფულს მომართვით, ცოტა მეტი წამართვით, რომ მალე გაოსოთ აკაურობა. ხო, ფინანსისტებთან მოთხოვნა არ არის ჯერჯერობით. საინტერესოა. იმიტომ პროდუქციაც არ გვაქვს ახლა ბევრი რა, ყველაფერი შევსება. აი მე უფრო კარგად ვიქნება პროდუქცია. მოდი დავიხოვოთ პრინციპში ყველაფერი შევსებაში. აი ეს გვაქვს, რაც არ გვაქვს ისინი ვიყიდოთ და გვჭირდება. აი მაგალითად ისინი გვჭირდება. ვიყიდოთ. ესენი ყველაფერი გვჭირდება. აი ეს ნაწილი მთლიანად მაქვს მაღაზიაში. რა ვიყიდე, მანქანით მოტანა არ ჩამირთია. აი ჩავწოთ ახლა და ისე გავაკეთოთ. 50-50-ები გავუშვათ. მე ტომაცია რა. პრველი ელექტრონიკა, მოდი 1000-ი ვიყიდოთ ესენი. გონი მაგას აი დიდ ელექტრონიკას ვერ ვიყიდით, არ მაქვს მაგის დახლი. მაგრამ არც გჭირდება დიდად.
აი ოფისის გვინდა თამაშებს საუყედით სათამაშოებს და მაგებს მაგასაც მე შეგვილეგა უკეთოთ გეიმინგ კუთხე შეგვილეგა უკეთოთ სათამაშ კომპიუტერების და თამაშების და ბარემ დიდი ტექნიკაც მან გავყიდოთ ანუ ტელევიზორები და ეგეთებით მან გავყიდოთ გეიმინგ კუთხეში კიდევ რა გვაქვს მეტი არაფერი ნახეთ ახ შეგვიძლია კიდე სამზარეულოს ტექნიკა და სამზარეულოს ამბების სკოლის რაღაცაო მუსიკალური მაღაზია შეგვიძლია ცალკე გავაკეთოთ მოკეთ მოკლოფეს გავაკეთებ მე მომოალში ნუ თქვენი ლაიქები იქნება სამშენებლო ამბები ძალიან საინტერესოა ისინი სახლის ტექნიკა და ისინი ავეჯი და მსგავსი ამბები ველოსიპედები მანქანის ადგილი მანქანის შეგვიძლია გავყიდოთ უფრო პირველ საფრთხეს გავაკეთებ მე მანქანის გასაყიდ ადგილს და მე მაღალ ავიტან პროდუქტებს და ეგეთ რაღაცებს მოკეთ სერიოზული ამბები გველისინ ხახო შეოსებენ ახან ენდელა ესენი მიყიდეთ და წესი თამაშებსაც დაიწყებენ დაბლა ჩავიხედოთ აბა რა ხდება всё აკაურობა ივსება უკვე ენდელა მოკეთავენ დაუსრულოთ ამით პრინციპში იმედი აქვს მოგეწონა ვიდეო თუ მოგეწონა ლაიქი ვერ დაგავიწყდეთ რომ გავაგზავნოთ კიდე ამ თამაშის გადაღებები შეხვდები შემდეგ ვიდეოებში ნახვამდის.